საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა სთორი, მე თათია შარანგია ვარ. ჩემი დღევანდელი სტუმარია გოგო, რომელმაც თავის ნიჭიერებით, პოზიტიურობით, ბუნებრიობით ყველა შეაყვარა თავი. პირველად ერთ-ერთ სარეკლამო რგოლში გამოჩნდა და მას შემდეგ მისი მხარდამჭერების არმია ყოველთვის იზრდება. ტელეწამყვანი და მსახიობი რუსკა მაყაშვილია სთორის დღევანდელი სტუმარი. როგორ წარმოგდგინე? როგორ ხარ? კარგად, შე როგორ ხარ? დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან. პირიქით, დიდი მადლობა, რომ მომიწვია, ძალიან საინტერესო გადაცემა გაქვს და მომწონს ძალიან. Ანდა მიხარია რომ შენი სტუმარი ვარ. დიდი მადლობა. რუსკა, როგორ არის სულ პაწაწინა კატო, რომელიც სახლში ყავს ახლა დატოვებული? აი, მე კატო არის ძალიან კარგად. და კარგი გოგოა ძალიან და ნუ საოცრება არის მართლა რა. ეს ასაკში შვილის გაჩენა კიდე ცალკე სიამოვნებაა რა. მიუხედავად იმისა, რომ ილიაც ასაკში გავაჩინე, ეს კიდე ასაკში რას ნიშნავს? ანუ დიდი ვიყავი რა, სადღაც ნუ ეხა 30 წლის ასაკში ხო ეს ხანუ, ხო იცი უკვე 25 წლიდან გიწერენ იმაში ხანდაზმულ შობიარობას და ასე რომ მე ძალიან ხანდაზმული გამომივიდა და ეხლა კიდე ამ 3 წლინახევრის შემდეგ კიდე ახალი ბავშვიც კიდე ცალკე სიამოვნებაა და მოკლედ ვარ აი განცხრომაში ისეთ საყვარელი. შობიარობაზე გამახსენდა რომ წინააღმდეგი ხარ რომ მეუღლე დაესწროს შობიარობას. აუცილებლად, აუცილებლად. ანუ ყოველთ მაშინაც ეგრევე თვლი და ეხლა არ არის ლამაზი ამ მდგომარეობაში. იცი რა, ანუ ყველას რა თქმა უნდა თავის ხედვა აქვს ამასთან დაკავშირებით. ეს ერთი მამაკაც თუ უნდა თვითონაც უნდა დაესწროს, ხდები, მაგრამ ეს ის მდგომარეობა აპირადა ჩემი, როდესაც ნამდვილად არ მინდა რომ სანდროს ეყურებინა. თუმცა საკმაოდ არაფემინისტურია, რასაც ახლა. კი, ნამდვილად არაფემინისტურია, მაგრამ ეს ჩემი უფლებაა და მე თვითონ მინდოდა რომ ამ ყველაფერს გამკლავებოდი ყოველგვარი მამაკაცის გარეშე ვთქვა. თავად სანდრო რას ფიქრობს? თავად სანდროც მეთანხმება, რა თქმა უნდა, და ნუ ეს ჩემი ისეთი მდგომარეობა, სადაც პირიქით ხელ შემიშლიდა. იცი რა, იმიტომ კი რომ მე ლამაზი არ ვარ და რაღაცნაირი არა, ანუ არ მინდა, ეს არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც მე მარტო მინდა. ილია რამდენი წლის არის ახლა? ილია არის ოქტომბერში გახდება 4 წლის. და ძალიან ნერვიულობს. კატოს ამბავს. ვიცი რომ ძალიან ეჭვიანობდა. ახლა ეჭვიანობდა, მაგრამ იცი რა არის მთელი 9 თვის განმავლობაში, როგორც კი მიხვდა რომ რაღაც მუცელი გამეზარდა და რომ აუხსენით რა ხდება, როგორც კი მიხვდა რაში მდგომარეობს სიტუაცია, ძალიან შეიცვალა და ნუ ისედაც ცელკი კიდე 90 ცელკი გახდა და კარგია მე მო. აი ყურადღე უკვე გაფუჭება დაიწყო რაღაცები, ხდები? მე ჩვენ ჩავრთეთ ამაში ნევროპათოლოგი, მე ეხოსკოპიაზე დავატარებთ, ანუ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ხო ბავშვთან, რომ რაღაცნაირად, იმიტომ რომ ზართულ ისეთი ტიპია რა, ემოციური ენერგოვამპირია, თან ძალიან ცელქია და ჰიპერაქტიული. აი ყველაფერი ერთად არის და თან ბევრი кейსებია, მე ბავშვები რო ჩდებიან, ესენი რანაირადაც განიცდიან, ხდები? ან ძალიან განიცდიან ბავშვები, როდესაც პატარა. თან ილიასნაირი ტიპი, რომელიც აი მართლა მარტო მისი ხარ და მეტი არავისი და კი, ეხლა ლაითად მიდის, ეჭვიანობს ნამდვილად, უჯიკა კიდეც, ათრია კიდეც და ყიფლი ბანჩი ჩააჭირო კიდეც. მაგრამ ეხლა ტაქტიკა შეცვალა, ადრე თუ უნდა და რომ დაერტყა, ეხლა დაერტყა, ეხლა ტაქტიკა შეცვლი, ვეფერები ვკოცნი, მაგრამ აი ოდნავ თუ მოადგენ მდგომარეობს, გაიხედები და გუდავს ბალიში, ხდები? ამიტომ არც ერთი წამი მარტო დატოვებაში, მეტყვი იმ დღეს მართლა გუდა. აი ერთხე გავიხედე რომ ტელეფონი ამიღო და გუდავდა. ხო და ამით თან უყარს, ანუ თან დაიწყო შეყვარება, იმიტომ რომ იმ დღეს რა არის მეთქი კატო კაცო რა, რაღაცნაირად რა შღნავი ხარ, თქო და ნუ ყვირიო. ხო, ანუ უკვე გაუჩნდა ეს ცნობა, რომ უფროსი ძმა არის. ეს გაჩენილია, მაგრამ თავისია, ჩემი და არის. მესაკუთრეა თან, მაგრამ ნუ არ არსებობს, ხა ცუდად გახდება, რომ რაღაც არ გაუკეთოს რა. როგორ ფიქრობ, შენზე უფრო ეჭვიანობს თუ მამაზე? ორივეზე, იმიტომ რომ აი ბიჭებს დედები უფრო უყვარდა გოგოებს, ან ილია შემთხვევაში დედაზეც და მამაზეც აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ ერთნაირად გიჟდება რა ჩვენზე, იმიტომ რომ ერთად ვართ სულ, ანუ სანდროც ანუ ისე არის რა. თანაბრად არის ჩართული, კი, მსმენია. რუსკა, კიდევ ხარ წინააღმდეგი ძიძის? რაღაც როგორც ვიცი, ფობიის დონეზე გაქვს, ხო, ესა? კი, არ ვიცი ეს რა ფრენა არის, ვერ გავიგე, ანუ ილიაზეს კატეგორიულად არ მინდა. ჯერ ერთი ისედაც დიდი ვიყავი და იმიტომ გავაჩინე ეს ბავშვი, რომ მე თვითონ გამეზარდა. ანუ ყველა სიტუაციაში მეც და ჩემი დაც ისე ვარ გაცდები, რომ დედაჩემმა ძალიან პატარა იყო, რომ გაგვაჩინა და აი ესე აქეთ ხელში ნინუსა, აქეთ ხელში ჯერ მე და მერე ნინუსა და ყველგან თეატრალურში, ლექციებზე, სპექტაკლებზე, მეგობრებთან, ანუ ყველგან ვიყავით ესე იღლიაში ამოდებული ბავშვები და გვეძინა თეატრალური სკამებზე, თეატრის. მაგრამ მაშინ უფრო იყო ბებია ბაბუას უტოვებნებაში, ძიძის ინსტიტუტი ასე. დიდი ძიძის
ინსტიტუტი არ იყო ხო ბებიებს და ბაბუებს უტოვებდნენ და ჩვენც როცა ვრჩებოდით ბებიასთან და ბებია ჩემი მეორე გამზრდელი დედა იყო და მეც მინდა რომ ესე იყოს რა თან რაღაც არ მინდა აი რატო როცა შეიძლება რომ დაგეხმაროს თქვა იგივე დედა იგივე სანდროს დედა ხო ხთები იგივე შენი და მე მესმის იმ ადამიანების ვისაც თქვათ აი დილის 10-დან რაღაც საღამოს 6-მდე არავინ დამტომებელი არ ყავს და სამსახურში მუშაობს სამსახური აქვს ესეთი და სად წაიღოს ეს ბავშვი ხთები მაგრამ მე რაღაცნაირად ჩემი პროფესიას და რაღაცა ყველაფერი ისე მიწყობს რომ ეს ბავშვი თან წავიყვანო ან თან წავიყვანო ეს ბავშვები ან თქვათ რომელიმე ბებიას ყავდეს ან ჩემდას ამიტომ კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ რა უფრო მეტად ან მინდა რომ მე ვზრდიდე ჩემ შვილებს და მე ვზრდი და სანდრო დღესაც არ შეგიწყვეტავს როგორც ვეცე შენი მოღვაწეობა თეატრში. აი როცა გადაღება გაქვს, მაშინაც არ გექნება ეს დისკომფორტი. არაი, ვამოწევ, ანუ მაკოს შეგიძლია დაიტოვა, ან დედა შეგიძლია და რაღაცა და უცებ. ჯერ ერთ რამდენი გადაღებაზე ილიაც, ანუ ყველა გადაღებაზე ფაქტიურად იყო, გახმოვანებაზე მის რეჟისორ ხმის რეჟისორს ეჯდა და მე ვახმოვანებდი. ანუ ბავშვის უნდა გიწყვდეს ხოლმე, მაგრამ ეგრევე როდესაც მარტივად მეუდგები ბავშვს, ანუ მარტივად იმწამს, აი ხო გამოკეტილი რო არ ყავს 40 დღე, მე იმას რო არ დაასუნთქოს, მე ის არ მოვიდეს. აი პირდაპირ გახსნილია ხთები ყველაფერი, ისეც მაშინაც ეგეთქა. კი, მე მასაც ნინოცას შვილიც ასე იზრდებოდა. კი, კი, ნინო, აი რაღაცა ყველა ესე რაღაცა. ყველგან თქვენთან ერთად. ესე ჩვენთან ერთად არის, მაგრამ მარტივი ტიპები გამოდიან ხთები, ყველასთან შენთანაც წამოვა ხთები, ან ყველასთან დაარჩება ხთები, ამიტომ მე იმის დისკომფორტი რო ეხა ბავშვი ვიღაცასთან დედა იმას დაუტოვე და არჩება, აი ეგ არ ვიცი რა და მეშინოდა მაგისი და ილიასთან გამოვიდა და სავარაუდოდ კატოსთანაც გამოვა ეგ რა. შენთვის რომელია ყველაზე საყვარელი კომპლიმენტი, რომ ხარ საუკეთესო დედა თუ საუკეთესო მსახიობი? საუკეთესო დედა. ხო. კი, ახლა კი ადრე ვიტყოდი რომ საუკეთესო მსახიობი. არა, ახლა არის ჩემთვის უდიდესი კომპლიმენტი, როცა მე ვნებ რა კარგი დედა ხარ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის. რუსკა, ეს ხომ არ განაპირობა ნაწილობრივ იმანაც, რომ თავად ბებიასთან გაიზარდე, ხო, მეტწილად? Ну, დიდი როლი ქონდა შენ ცხოვრებაში. ძალიან დიდი როლი ქონდა ჩემი დედა იყო ფაქტიურად, მაგრამ დედა ჩემი ზუსტად, ანუ არც ერთი წამი არ გვიგზნია მე და ჩემდას, რომ თქვა დედა გაკლია ან რაღაცა. არასოდეს დედა ჩემი ზუსტად, ანუ ჩვეულებრივად რა, ანუ ჩვენ ცხოვრობდით უბრალოდ ბებიასთან და დედა ჩემი ციკწო, დედა ჩემი რეპეტიციებს რაღაცებს დადიოდა და ანუ თვეობით და სასვენებლად ხდები, ანუ რაღაც 10 დღით და 5 დღით კი არ მივდიოდით, რაღაც ახალი სტილი როა ხა შემოსული, აი მოვკიდებდა დედა ჩემი ხელს და მივდიოდით რაღაც 4 თვე 5 თვე ხდები, ანუ ყველაფერი ძალიან ახალგაზრდა იყო, თან ძალიან ახალგაზრდა იყო. და ანუ 17 წლის იყო ხო? ორი დედა მყავდა თქო რა, ვამბობდი რა, ბებია ჩემი და დედა ჩემი და ნუ ვერცერც ვერ წავართ მე იმამ აქვს თქო რაც ჩემზე და ჩემდაზე აქვს. ანუ შენ არასდროს ქონია ეს მომენტი რომ ამით თითქოს ვინმეს რამეს უმტკიცებდი ხო, ან კომპლექსი საუკეთესო დედობის? არასდროს, უბრალოდ ეს იყო ყოველთვის ასე შენთვის მისაღები. იცი რა არის, აი თავიდან როდესაც ბავშვს აჩენ რაღაც კომპლექსი გააქვს კი რომ აი უნდა იყო აი რაღაცა სულ გონია რომ შენ შულს ყურადღებას აკლებ. სულ გონია რომ სადმე გასართობად რომ წახვიდე რომ ვიღაცა იტყვის შენზე რომ აი ბავშვი სახში ყავს და ეს რაღაც უცნაური კომპლექსების რაღაც შენივე სტრესი ხთები. იქ შეიძლება გარშემოყოფებით არიან თქვათ, ვინც არაფერს არ გეუბნებიან, მაგრამ შეიძლება გაგრძნობინონ ეს, რაც უფრო მეტად სტრესავს. ამ დროს, როდესაც თქვათ ახალი ნამშობიერები დედა ხარ, ხო, ეს ხო არ არის ერთი თვე და ეს ხო რაღაც პერიოდი გრძელდება, როდესაც შენ ისედაც საოცარი სტრესი გაქვს. კი. და აი რომ გამოდიხარ სახლიდან და ტოვებ ამ ბავშვს, ისედაც ღელავ ამ ყველაფერზე, რომ აი დავტოვებ ბავშვს და ისედაც რაღაცნაირად ძალიან მნიშვნელოვანი არის შენთვის, რომ ბავშვთან ერთად იყო, მაგრამ როგორ გითხრა, იცი, აი ეხლა მეორე ბავშვზე უფრო მარტივად, რატომ რაღაც მარტივია, გადავაგდე ეს კომპლექსი, იმიტომ რომ მივხვდი რომ მარტო ჩემი კომპლექსია, ხვდები, არავინ არ იფიქრებს იმას, რომ რადგან ძიძა ყავს, ამიტომ ეს აკლებს შვილს. ანუ ხო, რადგან ძიძა ყავს, არ შეიძლება, არ ითვლება, რომ შენ ცუდი დედა ხარ. და ყოველთვის ვამბობ, რომ არ აქვს მნიშვნელობა დროს, რა დროს ატარებს. ან მნიშვნელობა აქვს ხარისხს, ან რა თქმა უნდა. რა ხარისხით ხარ ამ ბავშვთან? შეიძლება 5 წუთი იყოს, მაგრამ ეს 5 წუთი აი ესეთი მნიშვნელოვანი იყოს ამ ბავშვისთვის. დედაღამ ტელეფონში. ანუ ხო ხდები? კი, კი, მაგრამ მე ყველაფერს ვაკეთებ აბსოლუტურად, ანუ ეჭვიანი ვარ იმ ხრივ, რომ თქვა ძიძარასაც ანუ მე მინდა რომ გავაკეთო ხდები ის გასაკეთებელი საქმე რა. ზოგადად მსმენია რომ ეჭვიანი ხარ, ხო? ძალიან ეჭვიანი ვარ, მაგრამ იცი არის ახლა ეს ეჭვიანობა ყოველ სხვაგან გაუშვი. ადრე ვიყავი თქვა აი მამაკაცის მიმართ ეჭვიანი. ეხლა ეს აბსოლუტურად გამქრალია. აი სად გაქრა, იმიტომ რომ მე თვითონაც გამიკვირდა, ანუ რანაირად შეიძლება ჩემნაირი ეჭვიანი ადამიანი ესე
არაეჭვიანი იყოს. ანუ დღეს არ ხარ სანდროს მიმართ ეჭვიანი. აბსოლუტურად, ანუ აი, ყოველას უყურეს თან რანაირად შეიძლება ესე არაეჭვიანი იყოს. მაგრამ ეს ეჭვები არის მეგობრებისკენ, შვილებისკენ. ხთები აი, აი მათკენ წავიდა და საყვარელი ადამიანის მიმართ მეგობრებისკენ რა ზეჭვიანი. შეიძლება იყოს, რომ მე უნდა დამირეკოს პირველი. მე უნდა ანუ ხთები აი მე, ჯერ მე, ანუ ეს მაგ, რა აი შენ იქრო წახვედი აქ მე რატო არ დამირეკე, ანუ ხო ხთები რა და რატო ანუ ხო ხთები. ესეც უკვე გალაით და ადრე უფრო ვიყავ. ეხლა მივხვდი რომ ძალიან ბევრი რამე აი დავფერთხე რა შვილების მე. იმდენ რამეს ფერთხავ, იმდენ გადაფასება მოხდა რა თქმა უნდა. იმდენ რამეს. აი სუ ფიქრობდი რომ რაში რამდენად როგორ შეიძლება რომ რაღაცებზე შემეცვალოს აზრი. აი როს ხარ ამ აზრზე და მორჩა, ნუ ადამიანი ხარ და ეს შენი ხასიათია. და აი შვილების მე ყველაფერი რაღაცნაირად ყველაფერი ძალიან ისეთი ხდება. როდესაც მამაკაცზე ეჭვიანობდი როგორ გამოხატავდი? აუ ძალიან кошмарია ეჭვიანი ქალი რა მამაკაცის მიმართ. საშინელებაა. არ მომწონს თან არა, არასოდეს არ მომწონდა თან, ჩემი თავი გვერდიდან, აი ყოველთვის მთელი ცხოვრება ჩემ თავს უყურებ გვერდიდან. აი ყოველთვის ეს რაღაცა ერთადერთია შეიძლება ითქვას ფანტასტიკური ჩვევა, მაგრამ აი გვერდიდან შევხედო, მაგრამ იმ მომენტში აი ვერაფერს ვერ ხედავ, აი გადაკეტილი ვარ და აი შესადიყავი და რატომ ხვენი გვიანა რაღაც სისულელეები რა და მე უცებ ჯდები. იყებ ფიქს ამ ყოველფერს გვერდიდან უყურებ და ბოდიში, მაგრამ აი გულიგერევა საკუთარ თავზე რა. არის რაღაც რაც გახსენდება, აი ყველაზე დიდი სისულელე დავარქოთ, რასაც ახლანანო ბეჭვიანობის ნიადაგზე. სანდრომდე ურთიერთობა რაც მქონდა, ხო, სერიოზული ურთიერთობა რაც მქონდა. მაგ ურთიერთობა მასწავლა, როგორი არ უნდა იყო, არამარტო კაცთან, არამედ არავისთან საერთოდ რა. იმ წინა ურთიერთობიდან აი ვისწავლე როგორ არ უნდა მოიქცეს ადამიანი არასწორად. იმითამ ყოველდღე ჭვიანობას გულის ხობ თუ რაღაცა. ეჭვიანი ზოგადად ეჭვიანი ვიყავი, საოცრად ეჭვიანი ვიყავი და ანუ უსაფუძვლოდ ეჭვიანიც ვიყავი და ეს ხო იცი რა ტვინის ბურღვაა. შეიძლება ითქვას რომ ეჭვიანი ადამიანი აღარც კი ვარ რა. ჩემ ქმართან ფანტასტიკური ურთიერთობა მაქვს ამ ხრივ, იმიტომ რომ არანაირი პრობლემა არ გვაქვს ერთმანეთთან, ხდები? თავად არის ეჭვიანი. არც ყოფილა. არა, არ არის. 14 წლიდან იცნობთ ერთმანეთს. 14 წლიდან ვიცნობთ ერთმანეთს. და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? მის მხრიდან თავიდანვე იგრძენი სიმპათია, ნუ პატარა ასაკში როგორ შეიძლება იგრძნო? არა, შეხოთაშორის 14 წლიდან ვიცნობ სანდროს, მაგრამ ესე მე ხო იცი რაღაცნაირად არანაირი ურთიერთობა არ ვარგოთ. მე წლების მერე დამეგობრდით ძალიან. ისიც კი არ ყოფილა, ანუ ფიქრებში არც გქონდა მე პირადად, არც მქონდა რომ რაღაცა, იმიტომ რომ რაღაცნაირი ტიპი არის, ხთები, ანუ არავინ არ უნდოდა არასდროს და საზღვარგარეთ სწავლობდა და ნუ გულაობდა რა, ხან მეგობრებთან ერთად იყო, ხან სხვაგან სწავლობდა, ხო ხთები, ანუ ესე არასოდეს ურთიერთობა არც ქონია ესე დიდად არავისთან და მეც არც მიფიქრია რომ ახლა სანდრო ჩემთან რომანს გააბავს თქვა და რაღაც დავიწყეთ ძალიან ისე მეგობრობა და მე რაღაც ამ მეგობრობით მივხვდით რომ მე ვიცი რომ ზოგადად ბევრი ბიჭი მეგობარი ყავდა, ხო? ძალიან, ეხლაც ასე არის, ძალიან ბევრი ბიჭი მეგობარი იყოს, ბევრი მეგობარი იყოს, მაგრამ ბიჭები განსაკუთრებით. და აი როდის მივხვდი რომ მეგობრობაზე მეტი იყო ის გრძნობა, რაც სანდროს მიმართ ქონდა? რამ განაპირობა? და საკმაოდ ზრდასრულ ასაკში, ხო? ბიჭები ვიყავით, ხო? კი. კი, დიდები ვიყავით. იცი რა, რაღაცნაირად არ ვიცი, აი რაღაც ეგ არც მახსოვს, იცი როდის გადავედით იმაში, რა ქვია, სიყვარულობანას თამაში, როდის დავიწყეთ, ნაღდათ არ მახსოვს, მაგრამ მალევე რა პრინციპში რა. აი რაღაცნაირად აი თან რო უტყდები შენ თავს, რომ მეგობარია, თან რო არ უტყდები, რომ მოგწონს და თან რო არა, არა, ჩემ მეგობარია, ეს სისულელეა, მაგრამ თან რო უკვე მოგწონს, ეს საოცარი ფაზა რო არის და ნუ მე 2015 წელს გთხოვა ხელი, ხო? 2015 წელს გთხოვა ხელი. არც ერთი წამით არ დაფიქრებულ ხარ? არა, არც ერთი წამით არ დაფიქრებულა, მაგ დღეს შევრიგდი სხვათაშორის და ნაჩხუბრები ვიყავით, შეიძლება ითქვას დაშორებულებიც ვიყავით და თან პირველად ხო ეს პერიოდი იყო. იცი რა, დიდი პერიოდი ასე არ შორდებოდით ხოლმე ერთმანეთს, ანუ შორდებოდით რა, ანუ რო ვიჩხუბებდით, აი 3-4 დღეში ვრიგდებოდით ხოლმე და იშვიათად ჩხუბობდით. ეს რაღაც დიდი პერიოდი იყო, რაღაცად кай ხანი ვიჩხუბეთ, ოღონდ ახლა თვეებზე კი არ გელაპარაკები, ნუ შეიძლება, მაგრამ ნუ ჩვენთვის დიდი ხანი იყო და მაგ დღეს შევრიგდით და მაგ დღეს ვთხოვა ხელი სხვათაშორის. რომანტიკულად. ოღონდ შერიგების ნიშნად არა. ისე რა, რაღაც ნაფიქრად. რაღაცნაირად აი ძალიან ესე რაღაც, ანუ მეგობრები ვიყავით ძალიან ბევრი მასთან სახლში და აი ვაზე გამიყვანა და ხელი ვთხოვა. კი რასაკეთებს ეს ბიჭი რა. თან 2 დღეში თუ 3 დღეში დაბადების დღე მქონდა, მეთქი. მოგეცადა დაბადების დღემდე. და არა, სპეციალურათო, შენი დაბადების დღე შენიაო და ეს ძალკე იყოსო და არა, არ დაფიქრებულ ვარ, მე ის ვკითხე რომ შენ დაფიქრდი თქო, ნამდვილად გინდა ეს ყველაფერი თუ არა თქო. და როგორ ფიქრობ შენ რითი მოხიბლე ეს?
თუმცა ადამიან რომელიც ცოტა სხვანაირად უყურებდა გრძნობებს და არა ანუ შეყვარებული არ ყოფილა მართლა ხალხის სიყვარული ქონოდა არ ვის მართლა არ ვიცი რითი მოხიბლე ანუ თან ისეთი ტიპი არის რა ანუ ძალიან ერვილობდა ამ ჩემს პოპულარობაზე მაშინაც და ძალიან თან მაშინ ცეკვავე მარსკლავების პერიოდი იყო როგორი იცი აი მაშინ ცეკვავდი ცეკვავში და გაიმარჯვა თანაც ეს პროექტი ხო და ითან მაგას ადევნებდა თვალყურთა თან ცოტა ნერვები ეშლებოდა ამ ყველაფერზე და მოკლედ აი რაღაც არ ვიცი რა რით ალბათ მოწონს ეს ყველაფერი რადგან ანუ ზოგადად კაცებს თრგუნავს ხშირ შემთხვევაში პოპულარული ქალი ხო ძალიან ძალიან და ეს აკომპლექსებდა ფიქრობ გარკვეულწილად გარკვეულწილად გონია რომ ეს აკომპლექსებდა იმიტომ რომ ზედმეტი ყურადღება ჩემს მიმართ არ მოწონდა რა არ მოწონდა ეხლა უკვე გალაიცდა რა თქმა უნდა ყველაფერი და მაგრამ მე იმასაც ვერ ვიტყვი რომ ესე ძალიან არ მოწონდა იმიტომ რომ რაღაცა რო ძალიან რაღაცა რო არ მოგწონს არ მოგწონს არ მოგწონს არ მოგწონს და უშვებ ამ ყველაფერს ახლა ყოველდღე ერთ ეტაპზე არ გხუდაო და ნამდვილად ხო ხო იყო იქ რაღაცები მაგრამ ნუ მივედით იქამდე რომ ეს არის ის რაც მე ძალიან მიყვარს რაც მე რის გარეშეც მე არ შემიძლია შენ თუ მე წამართმევ იმას მე რაც ძალიან მიყვარს და მომწონს ესე იგი შენ მე არ გიყვარვარ შენ მე არაფერს შეკეთე და მეც არ მინდა შენთან ერთად და შენ აღარ ექნებოდი ის ვინც ხარ და როგორიც მოგწონს შენი თავი მომ იცი რა ანუ ვცდილობ რომ მომეწონოს ჩემი თავი ხვდები და ანუ ამას უწამართმევ იმიტომ რომ მე ხო არ გართმევ შენ შენ საყვარელ პროფესიას შენ საყვარელ საქმიანობას იმ რაღაცებს იმ ჩვევებს რაც შენ მოგწონს ხო მე ხო არ გიშლი ხელს მე ხო არ გზღუდავ მე არაფერში არ გზღუდავ მას საერთოდ და შესაბამისად არც მე მინდა რომ შემზღუდონ მხოლოდ ამ ინტერვიუში უკვე ძალიან ბევრჯერ ახსენენ ნინოცა ძალიან განსაკუთრებულად მჭიდრო კონტაქტი გაქვს შენს კაცთან და თურმე როგორი რთული პერიოდი გაგივლიათ ერთად ყოველთვის იცოდი რომ მას ასეთი რთული ცხოვრება ქონდა იმ ეტაპზე პირადი ცხოვრება. ნახე ეგ იყო როგორი პერიოდი იცი რომ როდესაც თეატრში მივედით. და იქ ესა რა ქვია ესო ზანგური ის ეს მსახიობი კიდე რა ხო ხთები ეს მსახიობები და მე ეს მე სხვა ტიპი ვარ აბსოლუტურად რა ეგეც აკითხებს ნიუნსა სხვანაირი ტიპი არის რა. ხო და ნუ შეუყვარდა ახლა ეს ბესო ზანგურით რაღაცა და აი სხვათა შორის ყველაფერი დედაჩემი ისეთი ტიპია რომ არასოდეს არ ჩერეულა ჩვენ ურთიერთობაში. ერთადერთი ეგ იყო რომ ანუ აი ყველაფერი გააკეთა რომ ნინოცა და ბესო ერთად არ ყოფილიყვნენ. აი მართლა ყველაფერი გააკეთა. გრძნობდა ფიქრობდა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა გრძნობდა. თუ რაღაც სმენია და უკვე იცოდა. რა ალბათ როდესაც გრძნობ რაღაცას რა ვიღაც აღარ მოგწონს მე უკვე იწખებ ყველაფრის გარკვე მე ყველაფერი გაარკვი ალბათ ხო რო რაღაცა თუ გადაირებ და აი მე ძალიან ბევრი რუსთაველის თეატრის მსახიობი ახლა რომლებიც გამოვიდნენ და თქვა ეს რომ რატო აბრალებთ რა იცით ები ზუსტად ეგ მსახიობები იყვნენ ვინც ევედრებოდნენ ნინუცას პატარა ნინუცას რომ დაფიქრდი და მეღა ეს გადაწყვეტა. ვინ ეხვეწებოდა, ვინ მეხვეწებოდა, ანუ ხო, სახელებს და გვარებს არ ვიტყვი, მაგრამ გაყავდათ ნინუცა და ეუბნებოდნენ რომ დაფიქრდი, არ გინდა ეს ადამიანი, პატარა ხარ, რა გინდა, რაღაცა ხო ხდები და ნუ ეხლა რაღაც კომენტარებში წავიკითხე, როდესაც ატყდა ეს საოცრება, ატყდა რომ რამდენიმე იმ ადამიანმა რომ აკრიტიკებდნენ ნინუცას. იცი ნინუცა კი არ არა, იცი როგორი აი ნინუცა შეიძლება არიტყუება მაგრამ ანუ შეიძლება არიტყუება მაგრამ რას ნიშნავს შეიძლება არიტყუება მაგრამ ამ ადამიანს სანამ არ დაუმტკიცდება რატომ აბრალებთ ეს რამ ხელა შოკი იყო იცი ჩემთვის მივხედავთ იმის ანუ რას ნიშნავს ქორწინება დეც ჩანდა რაღაც ნიშნები იცი ესე კონკრეტულად რომ ნინუცას უტყავდა აი ეს პირდაპირ თქვა შენ როდის გაიგერეს? როდესაც აი საბედისწერო დაბრუნება მოხდა სახში მისი. მანამდე შენც კი გიმალავდა? ყველას გიმალავდა, იცი რა, ნინუ ერთხელ წამოვიდა ესე სახლიდან და ესა რა ქვია, თამრიკო უთხარ რომ აღარ წახვიდეო. მისესა და და სახელა მაშინ არ გეუბნება, რომ როცა ეკითხები რომ ეს ესეა ხელი ჩეგე ხო? ანუ როიძახის რომ არა ხელით არ შემეხო და უარყოფს რა უნდა გააკეთო მითხარი აი სად მიდიხა ხო ქმარია და შვილსელოდება და თუმცა ეჭვის უ მქონდა და ეჭვი ესე იყო მაგრამ ანუ როდესაც ადამიანი ანუ აიზახის გადამწრელად არას თან თავის ანუ ხო ხდები ესე ცალკე სხვა ოჯახია ხდები და ჩვენ კი აქეთამ ხრიდან იქითამ ხრიდან აი ყველა მხრიდან ვუდგებოდით რომ ჰა ეხლა რა ხდება რამე მოხდა თქვი ეხლა რა გჭირს რამე მოხდა არა არაფერი ყველაფერი კარგად არის არა არაფერი ყველაფერი კარგად არის ხდები ყველაფერი
კარგად არის და ახლა ნუ აი როგორ ფიქრობ ხომ არ ეშინოდა რომ ეთქვა ხომ არ ეშინოდა კი რა ეშინოდა იმიტომ რომ ნინოცამ კიდე ძალიან ბევრი რამე არ ელაპარაკა და მე პირდაპირ ვიტყვი რომ მაშინაც ძალიან ეშინოდა ნინოცას და როცა უკვე გადაწყვიტა რომ როდესაც გადაწყვიტა და იმაგ დღეს მომწე რომ რა ვქნა ახლა მე ვთქვა ეს ყველაფერი და მე ერთი კვირა ამაზე ვიყავი ორიენტირებული რომ უნდა თქვა, უნდა თქვა, უნდა თქვა, უნდა თქვა. აი ეხლა დაიწყება ის, ეხლა დაიწყება ეს, ეხლა დაიწყება ის და იცი რა არ შემიძლია და ვერ ვიტყვი და ვერ ვიტყვი და ვერ ვიტყვი და ძალიან რთულია და მე იყო ეს კითხვები რომ აი რატომ ამდენი წლის მერე, ანუ აი ამისიც ეშინოდა ხვდები რომ დაიწყებენ რატომ ამდენი წლის მერე, ეს ყველაფერი ამოტივიტირდება, ეს ყველაფერი ესე დაიწყება, ეს დაიწყო ხვდები და ანუ ამიტომ ეს ქალები რომლებიც ესეთ დღეში არიან, აი მარტო ამიტომ ვერ იღებენ ხმას. ის გამოვიდა ერთ-ერთ გადაცემაში ماشي და თქვა რომ არის კარგი мама, რომ არის კა იყო კარგი ხმარი ხვდები, ეს იყო ბოლო ის ხვდები. ბოლო წვეთი რამაც განაპირობა რომ მოხდა. ჩემს მეტყვი მეთქი, უსმენ მეთქი რა ხდება? და ხალხიც და იქ ლექსები იკითხა და ხალხიც მე იქ რაღაცა რომ აი რა გადასარევი ხვდები? ანუ არ არის რა ეგრე რა. ანუ ეს ყველაფერი ყველა ძალიან კარგად იცოდა იმ პერიოდშიც. ბევრმა ადამიანმა იცოდა ესე ტელევიზიით არა, მაგრამ თელმა თბილისმა იცოდა რომ ნინუცა ესე მდგომარეობაში იყო და ანუ თურმე ამ მდგომარეობაში ხვდები. ჩვენ ვერ წარმოგვედგინა ნამდვილად რომ ამ მდგომარეობაში იყო. ის არ იყო მარტო თქვა ხო, ესეთი არ ძალადობდა, ესე ფსიქოლოგიურადაც ძალადობდა, ძალიან ნიჭიერი კაცია ის. ძალიან ნიჭიერი კაცი. ყველანაირი კუთხით რა, აი ამ ხრი манипуლირებით იმითი რომ თქვა რაღაც საოცრებებს იგონებდა და საოცრებებს ეუბნებოდა და ამ პატარა ნეგატივისკენ ყოფილა მომართული მისი ეს თელი ნიჭი. რა თქმა უნდა ნეგატივისკენ, მაგრამ ახლა ნიჭიერი კაცია ხა ვერ წაართ, ძალიან ბევრი. შენ ასეთი მებრძოლი გოგორას ეუბნებოდი დას, რომელიც გეუბნებოდა რა. მეც ვიდექი იმაზე რომ აი აქ ვართ. და რაღაცა და თქვი რა მე მოხდა რა არა არა მაგრამ რადიკალურ ზონებს ვერ იღებ. ვერ ვიღებ იმიტომ ეს არ იყო ჩემი საქმე ხვდები ჩემი და მაგრამ მას თავისი ოჯახი ყავს ხვდები და ანუ მე კი ყველაფერში ჩავერევი და მე საერთოდ არ თვლი რომ ოჯახში რა ხდება უნდა დარჩეს ოჯახში მაგრამ როდესაც ადამიანი ამბობს რომ მე არაფერი არ ხდება ანუ ხო ხვდები როდესაც მოვიდა ჩვენთან და თქვა რომ რა სამბობდა მე თითი და რაღაცა და მე მანდაც იყო ძალიან დიდი კონფლიქტი პირადად ჩემი მხრიდან და შეიძლება ითქოს მეც ვიძალადე მოძალად მაგრამ ნუ მოძალადეზე მოძალადობა მაგ მომენტში აფექტის მდგომარეობა ქონდა და მე კიდე თეატრში ქონდა ძალიან დიდი კონფლიქტი, უდიდესი კონფლიქტი იყო. როგორი ძალადე მაინც ანუ არ გულისხო რა თქონდა პირდაპირ ძალადობას, მაგრამ როგორი იყო ეს შეხვედრა, იმიტომ რომ საკმაოდ აბექტე ჩავარტყი ტაფა თავში. მართლა ამბობ. და დედაჩემა გამომიშვა იქიდან რა ქვია. ოთახიდან რა შე. მე რა ქვიქნები და დაველაპარაკებიო. შენ აქ არ შემოხვიდე. ტაფა არა, სამარცხელი უკაცრავ. ეს რა ქვია, არ შემოხვიდეო და გავარდა ამ თმას ეს ისტერიულად მივარცხნიდი რა, ანუ ის ჩეულებრივი ისტერიულად და დავდივარ რაკეთე კიდე კარები მოხრული დედაჩემი ეუბნება. მე გასალახი შვილები არ გამიჩენიაო და რა ამბობ თამარ და რა არგუმენტებით იცავდა თავს, როცა უკვე კიდე მოვიდა ამ ყველაფერს. რო იტყვება ნინოცა, რო რა სისულელი. ამ ყველაფერს მე ბევრმა თეატრალმა გამოთქვა აზრი მომხდარ და დაკავშირა. ძალიან ბევრმა და ძალიან ბევრი არაადეკვატური აზრი მოყვა ხო ამას? იცი რა არის, უფრო მეტად მიხარია რომ ძალიან ბევრი ფაქტიურად ნახევარი საქართველოს მეტი დაუდგა ნინუცას გვერდში რა და ეს არის აი ყველაზე მეტად მიხარია რომ აი ნინუცას ქუჩაში რომ გამოდიოდა მაგ პერიოდში ესე ვიღაც უცხო ხალხი მიდიოდა და ეხუტებოდა ეს იყო იმ მოტივით რომ ქალებო ამოიღეთ ხმა იმიტომ რომ ეს არის იმ ხელა გათავისუფლება ისე გათა ნინუცა დაიბადა თავიდან ახლა მართლა გეუბნები აი საერთოდ სხვა ადამიანია და 10 წელი შეიძლება ნინუცა სახში იყო ნინუცა 4-5 წელი ისე ღრმა დეპრესიაში იყო და ეს დეპრესიები არ მთავრდებოდა მართლა გეუბნება იქ ხალხალი შემოდეპრესია ანუ სულ ჯერ ის სხვა სხვა ფაზას გადი ესე ღვიძებდა მერე ისა მერე ეს კიდე პატარა ბავშვი რთული ტიპი იყო იმიტომ რომ არეძინა არასდროს ხვდები მერე რაღაც გავიდოდა ეს პერიოდი მერე დაიწყო ძიმესი ღრმა დეპრესია ლოგინიდან არდგებოდა საერთოდ სუეძინა ანუ სუეძინა ხალხო 24 საათი ეძინა და ეს იმიტომ კი არ იყო რომ ვიღა ეს მარტო ამიტომ იყო ხვდები რა თქმა უნდა ეძინა და გახდა და ანუ რაღაც სუჯამრთელობის პრობლემა დაიშალა ანუ 25 ნაწილად დაიშალა გოგო ამ ყველაფრის მერე და ეხლა ვიღაცებმა დასვეს კითხო რომ 10 წელი სად იყო ლოგინში იწვა და ეძინა დეპრესიისგან თუ გაინტერესებთ ხალხო სად იყო ძალიან დიდი დრო დაჭირდა იმისთვის რომ ეს ყველაფერი ეთქვა და მადლობა ღმერთს რომ თქვა და ძალიან ბევრი გოგო და ხალი გამოდა ძალიან მაგარი გოგო ნამდვილად ეს ყველაფერი და ის დაეხმარა მათ ამ თქმა უნდა და მარტო ამისთვის ღირდა თორე იმას თავში ქვა უხლია პირდაპირ ან სავარცხელი ან სავარცხელი რომელიც მე ვთხლიშე თავში
რუსკაში ნახსენე ორპირი ადამიანები, რომლის ვინაობაც არ დაასახელე, მაგრამ იყო ასევე ადამიანი, რომელსაც დიდი გავლენა აქვს არა მარტო საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთ, რობერტ სტორუა. ხო. რომელმაც ასევე ფაქტიურად დაიცვა ბესო ზანგური. და დაიცავდა, მეჭვიც არ მეპარებოდა, რომ დაიცავდა. რატომ არ გეპარებოდა ეჭვი? იმიტომ, რომ მისი ახლო მეგობარია და იმიტომ. და შეიძლება მეგობარი მოძალა და დაიცვა. და მას უბრალოდ არაფერი არ უთხარი? არაფერი არ უთხარ და არც ვეტყვი. არც პირადად, არც საჯაროდ. მეც მის თეატრში ვარ. ძალიან მეგვერს კულტურფელად. როგორ? არ წამოვალ იმ თეატრიდან, სანამ არ გამომიშვებს. პირდაპირ ვამბობ. ანუ ამას სპეციალურად აკეთე და გააზრებულა და შეგნებულად დარჩი ისე რუსთაველის თეატრში. რა თქმა უნდა, შეგნებულად. ჯერ ეს ერთი არავის არ უთხოვია რუსთაველის თეატრისთვის, რომ გამოედო ეს პოსტი. რა პოსტიც დადეს, რომ გმობს ძალადობას. ხო, არავის არ უთხოვია რა თქმა უნდა, ეს გააკეთეს თვითონ. და მაგრამ რა თქმა უნდა, თუ დაწერა ამ ხელა ეროვნულმა თეატრმა, დაწერა პოსტი, რომ აი გმობს ძალადობას ხდები და იქ დაისვა კითხვები. სად არის, როგორ გმობ, რანაირად გმობ, აბა გვაჩვენეთ, ხო? წამოვიდა აგრესია, ნუ. მერე ბატონმა რობერტმა დაწერა ეს პოსტი და დაიცვა თავისი მსახიობი. არა, რატო ქონდა მოლოდინი, რომ ეს ასე იქნებოდა? იმიტომ. მან მომართა თავისი ყურადღება თავისკენ. აი სახასიათებს. ის დიდი ადამიანია ძალიან და მას არ შეუძლია რომ რაღაცა. მე არ ვეხები მის ნიჭიერებას. ანუ ნახე, ანუ დიდ ადამიანებს აქვთ ეს, რომ ანუ არ შეუძლიათ რომ რაღაცა გვერდიდან იყვნენ, ხვდები? მან ეს ყველაფერი მომართა თავისკენ და საოცარი აგრესია წამოვიდა მისკენ, რადგან გული გამისხდა პირადად მე, ნუ რაღაც საოცრება ხდებოდა, ხვდები? ანუ ამას ადამიანი არაკეთებს შემთხვევით. რობერტ სტურუა გაუაზრებს. რატო ყურადღების მიპყრობა რა შეჭირდება? ეს ხომ შემდგარი არის თავის სფეროში. შემდგარი ადამიანები არიან, ყველა სფეროში ვართ და არასოდეს არ ყოფნის. ყოველთვის გვინდა რომ იყოს უფრო მეტი და მეტი. ამ შემთხვევაშიც მე პირადად ჩემი აზრია რომ ეს ყველაფერი მომართა ამ ისტორიაშიც კი ის მთავარ როლში აღმოჩნდა. ამის მერე როგორ აგრძელებთ კომუნიკაციას? ჩეულებრივ რას ეტყოდი ახლა მას? არაფერს არ ვეტყვი, მან ყველაფერი ძალიან კარგად იცის. აბსოლუტურად ყველაფერი იცის. ფანტასტიკა. მის სპექტაკლში როგორ წარმოგიდგენია მონაწილეობის მე? თამაშობ მის სპექტაკლში. ახლა გულის სიღრმეში ნინუცას არ წყენს როგორ? არა, ნინუცა თეატრიდან რომ გაუშვეს. მე და თამრი კომბინერულით ნინუცას არ უნერვიული. და მე ესე, მაგიტომ ანუ ხო ხვდები, მე არ მოვდივარ იმ თეატრიდან. გამომიშვას თუ უნდა რა. რატო უნდა წამოვიდე? ეს ზანგურიო ნიჭიერია და манипуляციის ძალიან კარგი უნარი აქვს. რომ მოხდეს ისე, რომ მოგიწიოთ ერთ სპექტაკლში თამაში, ვთქვათ რომეო და ჯულიეტას. ბესო ზანგურთან. აა, ბესო ზანგურთან არ ვითამაში. თუმცაღა მითამაშია სპექტაკლი. ეს მეცაც გეტყვი, ამ ყველაფრის მე ნიუნსასაც უთამაშია ბესო ზანგურთან ერთად სპექტაკლი. პროფესიონალი. აი, ეს არის პროფესია, აი ეს პროფესია არის რა. საზოგადოებას გაუჩნდება კითხვა, რომ რატომ მაინც ისე რუსთაველის თეატრი? იმიტომ რომ მე მიყვარს რუსთაველის თეატრი. და თეატრი მსახიობების. რუსკა პოპულარობას მინდა მიუღოდეს, საკმაოდ მალე მოვიდა შენ ცხოვრებაში. ეს ხშირად თავგზას უბნევს ადამიანებს, განსაკუთრებით იმ ასაკში, რომელსაც ასაკში ჩენ იყავი. ხო, შენ შემთხვევაში ამან არ შეცვალა შენში რაღაც თვისებები? არასოდეს. ეს არზის რა, უბრალოდ არზის რა. ან ხარ რაღაცნაირი, ეს ამბიცია ხო ხდები? აი, ამბიცია უნდა ქონდეს ჯანსაღი, შენი ამბიცია გულში და ტვინში, რომ აი რაღაცას მე გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, მე ამას შემძლე. მე ამას თათიაზე კარგად გავაკეთებ, ხდები? მაგრამ იმიტომ კი არა, რომ რაღაცა თათიაზე მეშლება ნერვები. არა, იმიტომ რომ მე მოდი ვცდი, რომ უკეთესად გამომივიდეს რაღაც. ხდები? ანუ და ის ამბიციურობა რაღაცა მე ეს პოპულარობას მივაღწიე და ხალხი ქუჩაში მცნობს და ეხლა მე აი რაღაცა ხო ხდები? თავად ახერხებ ასე მოექცე გულშემატკივრა. პირაჩი როცა მოგდეს წერილები თუ ახერხებ უპასუხო. პასუხო. უმეტესობას პასუხო. თან ესეთ შეკითხვები არის ხოლმე ან ბავშვთან დაკავშირებული ან რაღაც ანუ ძალიან დიდი ნაწილი ჩემი გამომწერების პასუხის უპასუხოთ არჩებიან. ფიქრობ ეს არის ის მიზეზი, რის გამოც სულ ემატება ამ გამომწერებს თუ რა არის რითი შეაყვარეს თავი? მე არ ფიქრობ ამაზე, მართლა არ ფიქრობ ამაზე. ანუ ეხლა არის რაღაცა. შენ ნახე, რომ ზოგად რას საკეთებ, არაზოს აკეთებ, არაცნობად. არაფერს არ ვაკეთებ, უბრალოდ ადამიანს, ადამიანი მეკითხება რაღაცას და მე რატო არ უნდა გავცე პასუხი, როცა მაქვს ამ ყველაფერზე პასუხი, ხვდები? ანუ არასოდეს არ ფიქრობ ამას, იმას რომ ეხლა ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ მე გამომწერი მომემატოს. ესე ხო ახალი შტამი არის რაღაცა, ეხლა გამომწერების მოზიდვა რაღაც სიგიჟე ხდება, ყველა ადამიანი ჩადიან საოცრებებს რომ გამომწერები ყავდეთ. ანუ ვერ ხვდები. ეს მე მეცაც გეტყვი, ჩაკეტილი მქონდა ინსტაგრამი. იმიტომ რომ ეს ტალღა რო წამოვიდა მაშინ.
ამ ხალხისთან რომ წერდნენ რაღაცა დამემართა ის რომ აი რა უნდათ რა რა რატო რა რა გავაკეთე რას ვაკეთებ მე ხლა ამისთანას რომ ესე ამდენი და ნერვები მომეშალა ჩავკეტე რომ საერთოდ არ მინდოდა ყველაფერი ჩავკეტე რა როდესაც ყველაზე მეტად ისტრესები და ალბათ ხშირად ხდება აი ამ ყველაფრისგან ეს ვინ არის ის ადამიანი ვისაც უზიარებ და რაც ყველაზე კარგად მოქმედებს შენზე ან პროფესიონალის ჩარევაც თუ პროფესიონალის ჩარევა როგორ პერიოდში პერიოდულად ნამდვილად უჭირდება ხოლმე იმიტომ რომ ძალიან უბრალოდ რო გადამ ანუ გადამწვარი კი არა საერთოდ რო უკვე გონზე რო აღარ ახარა ხანდახან გჭირდება იმიტომ რომ გეწყება უძილობა გეწყება ის ჩან ჩემე ხო ძალიან ემოციური ადამიანი ვარ ხდები აი ძალიან ემოციური და რაღაცა აი ახალი წლის პერიოდებში არის ხოლმე გადაღებები 2-3 სპექტაკლი და რაღაცა იქ ბავშვიც რო არის ახლა ხო ხდები ანუ ცოტა ძილი გაკლია ისე რაღაცა და დარბიხარი იქი და ყველაფერს რო ასწებთ ან ჩემნაირი ადამიანი მე ვთვლი რომ ან ყველაფრის მოსწრება შეიძლება, აბსოლუტურად ყველაფრის მოსწრება შეიძლება. და რა უნდა გქონდეს ამისთვის, რომ შეძლო მოასწრო ყველაფერი მაქსიმალური ყოველ შემთხვევაში? გარდა უნდა გჯეროდეს იმისი, რომ ყველაფრის მოსწრება შეიძლება საერთოდ რა. ხო, მაგრამ მაინც 24 საათია დღეში. ხო, და ეს 24 საათი არ მყოფნის, მაგრამ ნუ მაინც რა. იყო პერიოდი, როდესაც მეძინა 1 საათი, 2 საათი. მოვდიოდი თქვა დილისკენ, ვიძინებდი 1-2 საათი, თუ გამიმართლებდა და მე გებოდი და მივდიოდი. თუნდაც რომ არავისთვის აკეთებ ამ ყველაფერს, რომ ამდენ შრომობ, ხარ ძალიან მრავალ მხრივ განვითარებული ადამიანი. ხო, მაგრამ გიფიქრია, რომ რაღაც ეტაპზე მამას უმტკიცებდი რომას. მამას? არა. დარწმუნებული ხარ? არა, დარწმუნებული. გაელოებითაც არ გიფიქრია? არა. არასოდეს არ მიფიქრე. პირველად ან პირველად დამისვეს ეს შეკითხვა ხა შენ დამისვი პირველად ეს არასოდეს. არ ვიცი, არც დავფიქრებული ვარ. მაგრამ რა არის, იცი, მამაჩემთან ძალიან გაწყედინა ხო რეალურად რომ მიხვედი გადაწყვეტილებამდე შეგეცვალა გვარი რადგან ბევრია განაწყენებული მშობელზე მაგრამ მიხვედი ამ გადაწყვეტილებამდე ფიქრობ კიდე უფრო დიდი სიბრაზე ჭირდება ამას კი გვაწყენინა ნამდვილად და თან პატარები ვიყავით როდესაც ჩვენ თვითონ მივიღეთ გადაწყვეტილება ანუ ეს არის ყარავის მხრიდან არც დედამ და მაძალა არც ბებიამ და არც ბიძაჩემმა რომელიც წყალობითაც არ ვიცი რომელიც გვარჩენდა თან ანუ წევლებლები ჩვენი ჩაცმა ჩვენი დახურვა აბსოლუტურად ის რომ ჩვენ მე და ჩემსაც და ჩემსაც პრინციპში არაფერი არ გვაკლდა საერთოდ არც დასვენება არაფერი ნუ აი ყველაფერი თან პერიოდში ხო ის 90-იანებში ეს არის აბსოლუტურად ბიზნესჩემის დამსახურება და მე მას ვთვრიდი მამათ პირდაპირ და მე ვთქვი რომ მეთქი ვინც მივლის და ვინც მარნეს თქო მე და მეთქი მისი გვარი მქონდეს თქო დედაჩემის და ბიზნესჩემის თქო ხო და ეს იყო და ეს და ნუ ხო ეგ პერიოდი იყო როდესაც ნუ მაინც ხო ის გულის სიღრმეში გონია რომ რაღაცა იმიტომ რომ თანხმობა ჭირდებოდა ამ ყველაფერს და რა რეაქცია ქონდა მას, როცა გაიგო, რომ გინდოდათ გვარის შეცვლა. მე მგონია, რომ ის გაბრაზდა ჩვენზეც გაბრაზდა აქეთ, რომ აი გვარს იცვლიან და ხოდა გამოიცვალონ რა. ალბათ მე ასე ვამართლე. და ეტაპზე შედგა შემდეგ თქვენი საუბარი, როდის მოვიდა თქვენ? წლების მერე შედგა, ძალიან ბევრი წლის მერე შედგა. ჩვენ უკვე სწავლობდით მედანიუცა თეატრალურში. და რამ გამოიწვია, როგორ ფიქრობ, რომ გადაწყვიტა, რომ ეს საუბარი უნდა შემდგარიყო? ალბათ, ალბათ მიხვდა, რომ შვილები მნიშვნელოვანია მისთვის. მიუხედავად იმისა, მას ორი შვილი ყავს კიდე. ორი ფანტასტიკური გოგო კონტაქტები. კი, რა თქმა უნდა კონტაქტობთ და მარტივები ვართ მეც და ჩემი და ძალიან მარტივი ადამიანი. ჩემი და კიდე უფრო რთულია. მე ვახტები, შესაძლოა მე არ გონია რომ ყველაფრის პატიება შეიძლება, როდესაც ხედავ რომ ადამიანი მარტივია. რა იყო მისი სიტყვები, როცა ამდენი წლის მერე მოვიდა თავის შვილებთან, ნაწყენ შვილებთან. ხო, ნუ ახლა შვილებისთვის როგორი ბაბუა? ყურადღებიანი. ნამდვილად ყურადღებიანი. ცელკი ბავშვი იყავი, რაღაც ასე მგონია. მე ძა. ან მე ვიყავი საშინელებ. ანუ აი კოშმარი, მაგრამ სულ ვიცინით, რომ ჩემმა შვილმა უკვე გადამიჯოკრა. ანუ იმიტომ რომ ილიამ და მე რომ მეუბნება გიკვირს და ნუ ხო მე მახსენდება რომ მართლა რა მიკვირს ანუ მე არანორმალური ვიყავი და ეს რანაირად შეიძლება იყოს ნორმალური და ანუ ძალიან მაგონებს ჩემ თავს რა იმიტომ რომ სანდრო არ იყო ეგეთი მოყოლით ვიცი რა სანდრო არ იყო ძალიან ცელკი და ისეთი ტიპი იყო რა მაგრამ მაწაკი მაგრამ აი მე ვიყავი თან მაწაკი თან ცელკი თან აქტიური თან ისა და ეს ყველაფერი ერთად ეხა ილიაში არის ჩადებული და რა დღეში ვარ აი მიუხედავად იმისა რომ ესეთი ახალგაზრდა ხო აი რამდენი წლის ვიყავი ანუ ძალიან ახალგაზრდა იყო დედაჩემი და ძალიან მკაცრი აი ყოველთვის ქონდა ის რომ აი რაღაც და ერთი არ დაგვეძინა აბა ერთი დილას ფაფა არ მეჭამა ან თვითონ ხარ მკაცრი შვილებთან იცი რა არის ეხა ნახე ანუ მკაცრი ვარ
მაგრამ არ ვუყვირი. ვცდილობ რომ მაქსიმალურად იშვიათად გაიგოს ჩემი ხმამაღალი. Რომ იყოს აი რომ დავიყვირე ხო მიხვდეს, რომ აი განგაში ეს ერთი ორჯერ მოხდა, აი მართლა რო ძალიან და რომ მიხვდება და მიმხვდარა. ზოგადად როცა ქალი დედა ხდება, ყოველთვის ან ირგებს თავის დედის როლს, როგორც მას ახსენდება ის, ან პირიქით ყველაფერს საწინააღმდეგოს აკეთებს. შენ შემთხვევაში ეს დაბალანსებულია თუ როგორ არის? ჩემ შემთხვევაში იცი რა არის, ანუ დედა ჩემ ახლა მესამე შვილი რო გააჩინა. 21 წლის იყავით, 22-ის ხო? ხო, წარმოიდგინე. პატარა ელიზბარი იყო. პატარა ელიზბარჩიკი გააჩინა და უცებ უყურებ რომ ამ ელიზბართან არის ტუ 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 დედიკო. ვაი მი მი მი. ანუ ჩვენთან ცოტა ქვასავით რო იყო, აი ჯიხვივით რო იყო, ანუ დედა ჩემს ეს არ ჩავხუტები ვარ, ხვდები? ანუ არასოდეს, რაღაცნაირად ყოველთვის ქონდა ახლო ურთიერთობა, მაგრამ აი ხო ჩამოკიდებული ბავშვი არ ვიყავი არც მე და არც ნინუცა და უცებ ეს პატარა რო გაჩნდა ელიზბარი, დედა ჩემი ნახე ჩამოკიდებული ყავდა ეს. ხვდები, იმიტომ თან ასაკში ხა წარმოიდგინე 17 წელს იყო რომ მე გამაჩინა, მე 19 წელს ასაკში ორი ბავშვი. შეიძლება ისიც მოქმედებდა რომ მარტო ჰქონდა ეს პასუხისგებლობა მაინც. კი, კი, მაგრამ აი ნახე რაღაცა ამ ელიზბართან მეთქი რა არის, ამ ელიზბართან როცა უნდა მაშინ იძინებ და როცა უნდა მაშინ იყვებ და მე და ნინუც ამხელა ჯორები, აი რა წესია და რა ეს და ჩვენ რო ასე ვიყავით ეს რატოა ასე და ნუ აი ხო ხვდები, ამასთან არის აბსოლუტურად სხვანაირი და ხა ჩემ შვილებთანაც აი სხვანაირი, ხა ნოდარიკო ნინუცას შვილი არ ყავს ახქმული როგორც შვილი შვილი, ხვდები? იმიტომ რომ იქ არის, მასთან არის და როგორც შვილი ისე ყავს, ხვდები? ისე უყარს და აი შვილი შვილები აღიქვა ჩემ შვილთან, ილიასთან და მე უკვე ხა კატოსთან და აი საერთოდ სხვანაირი უყურებ თურმე რა თვილი შეგვიძა ქალი ყოფილა. ხო და აი როგორ გითხრა? ხო და ირგებ უფრო მის როლს თუ საწინააღმდეგო საქმე. მე ვარ ძალიან, მე სხვანაირი ვარ, მე ძალიან თბილი, ძალიან თბილი ვარ და ძალიან ბევრს ხუტები და ძალიან ბევრს კოცნი და ძალიან მომწონს ეს ტენდენცია, რაც არის წამოსული, რომ ძალიან რაც შეიძლება მაქსიმალურად ჩემთან წევს და ორივე ბავშვი და ნუ ეხა კი მამამისთან წევსილია, მაგრამ ნუ ეხა ხუტები, აი სანამ დრო მაქვს რომ ჩემთან იყო, იმიტომ რომ მე ძალიან მალე გაიცდებიან და მე აღარაფერში აღარ დავჭირდებიც და როდის იტირე ბოლოს? და ზოგადად ტირილი თუ გახასიათებს? ტირილი მახასიათებს რა თქმა უნდა. და განსაკუთრებით ახლა მე ხზე მეს პერიოდში ყველაფერზე ვტირდი. ესე პეპელა გაფრინდებოდა და პეპელა გაფრინდა. პეპელა. რაღაცა. ბოლოს ვიტირე აი ილიას და ილია რო დაგხვდა რო გამოვედით სამშობიაროდან, ილია ილიამ გამოგვიყვანა სამშობიაროდან და აი მაღაზე ვეღარ შევიკავე და ამეტირა, იმიტომ რომ რაღაცნაირად უყურებდა და უცებ რომ გავაცნობიერა რომ ერთი კი არა ორი შვილი. და რო სიყვარულს გაუნაწილებდი უკვე. ხო და ვერც ხვდებოდი საერთოდ. აი ბოლო წამამდე სანამ არ გაჩნდა საერთოდ არანაირი შეგრძნება არ მქონდა, ხვდები? ანუ აი საერთოდ აი მუცელა ჩემი იყვარდა ბავშვი და ვიძახიან რომ აი მუცელში მიყვარს ჩემი. ანუ არაფერი, ნოლი ეს მუცელი და ერთი სული მქონდა როდის ან გავაჩენდი და არადაი ნოლი ის ემოცია და რომ რო გაჩნდა დღეს მეუბნებოდა რა ჰერ ვინი დახდა მაგას რა სიძახდია გახსოვს მეთქენ და რა სუდად ხდები გული მიმდის და თან იცი რა ერთად იყო ეს შეგრძნება ეს ილია რო დახდა ეს პატარა და აი რო გავაცნობიერე რომ ეს პირველი შვილი რო გავაჩინე მაინც არავის თან ოღონდ მარტო ჩემ თავთან მქონდა დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება რომ აი ერთი შვილი არა კიდე მინდა ერთი შვილი და აი რაღაცის იმაში რო ხარ ხო ხვდები რომ აი რაღაცა არ დასრულებულა რა ხვდები, აი რაღაცა ანუ არის კიდე წინ და ეხლა ეს რო გაჩნდა და თან გოგო რო გაჩნდა აი რაღაცნაირად თითქოს შევგარი ოჯახი და იმის შეგრძნება, ანუ რაღაცა გავთავისუფლდი იმისგან, ჩემ თავთან მოვალეობისგან, რომ კიდე ბავშვები, შვილები ვაჩინო. როგორ ფიქრობ, რა ფასეულობით უნდა გაზარდო შვილი? უკვე გოგოწყავს ბიჭიც, რომ არასოდეს გახდეს ძალადობის მსხვერპლი. რა დასკვნამდე მეხვედრია? აი იცი რომ რამდენ იცი რომ სულ ამაზე ვფიქრო. კი, რა თქმა უნდა, სტატისტიკურად ის არის, რომ ეს ბავშვი იზრდება, იზრდება და ამ ყველაფერს ხედავს, ხო? თქვა, რომ შესაძ ოჯახში мама არის მოძალადე, ან დედა არის მოძალადე, ან ბავშვზე ძალადობენ, ან მშობლებზე ძალადობენ, ამ ყველაფერს ბავშვი ხედავს, ეს რა თქმა უნდა. თქვა, ბაზა არის იმ ყველაფრის, რომ თქვა, ბავშვში დაილექოს რაღაცა არასწორი, ხვდები? მაგრამ იმასაც ვერ იტყვი რომ აი ბავშვის ზრდი სიყვარულში, კოცნებში, ჩახუტებებში და რაღაც რაღაც გაგიქცა, ხვდები? შენ კი არა, შეიძლება რაღაც, ანუ ხო ხვდები, მაგი არავინ არ იცის, ხვდები? სულ მეშინია, სულ ვფიქრობ, სულ ნერვიულობ ამ ყველაფერზე მართლა. მაქსიმალურად ვცდილობ რომ იყოს მისი კომფორტი, ანუ მისი კომფორტის კი რომ რბილებში ჩავსვათ და ტელევიზორი ჩაურთოთ და აბა პრინციპით მოგიქცეთ. არა, აი
რაღაცეებში, კონდეს თავის კომფორტულად, ზოგადად მგონი პატარა იყო ხოთაშურის ბაღში რო შევიყვანეთ და იმიტომ რომ არ შეუძლია ხთები ტიპი არის ბაბუ ძალიან კონტაქტურია ხთები უნდა რომ იმას დაელაპარაკოს შე რა ქვია შე რა ქვია რამდენი წლის ხარ ეს ანუ ძალიან სასაცილო ტიპაშია თან ადრე დაიწყო სიარული ლაპარაკი ხთები ანუ როგორ შეიძლება ხა ეს ბავში გამო სახში გეჯდეს და ანუ კაი გაასეირნებ დედასთან ერთად მამასთან ერთად მაგრამ ის ურთიერთობა რაც ბავშვებს ჭირდებათ აი სწორედ ამასახში არის ბაღი. ბაღი და გონია რომ აი ეგეთი რაღაცები უნდა მივცეთ ჩვენ შვილებს რა. 221000 ფოლოვერი მაინც ძალიან დიდი ძალაა. ანუ შენ სიტყვას რეალურად მათთვის ფასი აქვს. არასდროს გიფიქრია რომ რაღაც კიდე უფრო ფასეულში და მნიშვნელოვანში მიგემართა ეს რესურსი? თუნდაც ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში. მე ამხრივ კი. კი, ამხრივ რა თქმა უნდა და ყველა ადამიანი, ვისაც რაღაც შესაძლებლობა აქვს, არა მარტო ის, ყველა ადამიანი, ვისაც ანუ ყოველთვის რაღაც ყოველთვიურად რაღაც ქველმოქმედებაში უნდა მიდიოდეს ეს თანხებიც და იგივე სათამაშოები მე და ჩემი მეგობარი ჩავჯდებით ხოლმე მანქანაში და მივდივართ და დავდივართ ხოლმე რაღაც ადგილებში და მიგვაქვს ტანსაცმელიც და ისიც ყველაფერი აბსოლუტურად და მე მსიამოვნებს ამ ყველაფრის კეთება და არასოდეს თქვა კამერისთვის არ დამიძახე რომ მოძე გადაიღე რა ისულელი. როდეს მე მიაწვდი ინფორმაციას დაჟინებით რომ ეს ძალიან კარგია და უწევ რეკომენდაციას ისე რომ არ კონტეს გამოცდილან არ არის. გამორიცხულია, გამორიცხულია. ჯერ ერთი ხან ამდენი აზრი ასებობს ზოგადად ვიღაცას მოწონს, რაღაცა ვიღაცას არ ვიღაცას უხდება, ვიღაცა მე თუ მომიხთა, მე თუ მომეწონა, რა თქმა უნდა, როდესაც რაღაცას ვარ ეკომ მნიშვნელოვანია რომ იყოს ბიუჯეტი. ძალიან მნიშვნელოვანია რა. ვერ დავდებ მე იმ კონტენტს, რა ქვია, რომ აი რაღაცე, ანუ აი საჭმლის კონტენტს მაგალითად ვერ ვდებ. რუსკა, თეატრი თუ კინო? აი მე ორივე, მაგრამ კინო ძალიან მე დატრება, მივხედავთ იმისა, რომ არ მაქვს ცოტა ფილმი, ანუ ეს ღირებული რამდენად არის, მაგრამ ანუ სიამოვნება პროცესი არის საოცრება კინოში. თეატრიც და კინოც, ანუ ადრე რომ მეკითხებოდნენ თეატრი თუ ტელევიზია, თეატრი. არა, ანუ თეატრი და ანუ თეატრი, კინო და ტელევიზია არის სამი სხვადასხვა ორგანიზმი. შენ თავად სად რეალისტი როგორ ფიქრობ უფრო მეტად? იცი რა, თეატრელევიზიაში. ხო. ხო. მივხედავთ იმისა, რომ არ მაქვს პატარა სია არც სერიალების და არც კინოფილმების. საკმაოდ გრძელი სია არის. სამწუხაროდ სხვა თეატრებში უფრო მეტად ვიდრე იმ თეატრში, რომელიც ძალიან მიყვარს. ძალიან სამწუხაროა, ხო. პრაიდი თუ ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე? პრაიდი. იცი რა, აი ნახე დღეს ისე დღეს იწერება თქვა ჩვენი გადაცემა რომ ეს მდგომარეობა ქალაქში რაც სიგიჟეა ჩემ ორივე იყოს ოჯახის სიწმინდეც და იყოს პრაიდიც რა უფლება გვაქვს ჩვენ რომ ან ერთ ვისაც ეს უნდა ეს კონდეს ვისაც ეს უნდა ეს კონდეს 21 საუკუნეა ხვდები ანუ არ შეიძლება ჩვენ დავაკნინოთ ადამიანები იმის გამო აი ამის გამო რა ანუ და მეცაც გიტყვი საერთ განსხვავებულობა ანუ ესე ლაპარაკობენ თვითონ რომ განსხვავებულობა და ჩვენ განსხვავებულები ვართ და ანუ საერთ არ ანუ არც მინდა რომ ეს სიტყვა ვიხმარო ადამიანების მიმართ ხდები იმიტომ რომ მათთვის ჩვენც განსხვავებულები ვართ ხდები ანუ ეს საერთოდ ძალიან ჩვეულებრივი ეს ანუ საერთოდ ანუ არც ვერ წვდები საერთოდ როგორ შეიძლება ამ ყველაფერზე ესე ლაპარაკი და მე თან აი ეს მდგომარეობა რაც ეხლა ხდება როდესაც ვიღაცები აი ანუ ეს ძალადობა ოჯახის სიწმინდეზე თუ ლაპარაკები. შენ რა უფლება გაქვს რომ ძალადობ ადამიანებზე? რა მნიშვნელობა აქვს მათ ორიენტაციას? რუსკა, ბევრჯერ ახსენე ასაკი. ხო. გაშინებს ასაკის მატება? მე ძალიან. მართლა? აუ ძალიან. კონკრეტულად რისიკეშია. იცი რატომ? იმიტომ მე თვითონ ანუ მე თვითონ ანუ ხო ხდები ანუ სხვა ასაკი მაქვს. ხდები აი სხვა ასაკი მაქვს და ამ დროს ასაკი გემატება რა. ანუ რა. 23-ის გავხდი და დავრჩი თქო და საერთოდ არ მინდა რომ ასაკი მომემატოს. თან ისიც არ მინდა რომ რაღაცები გავიკეთო სახეზე. ბუნებრივობას ანიჭებ. ხო მინდა რომ ანუ ხო ხდები აი უკვე აი იცი იმიტომ კი არა რომ წინააღმდეგი ვარ. ანუ არც ერთი წამი არ ვარ წინააღმდეგი. მარტო იმიტომ არ ვიკეთებ ამას რომ აი უკვე ის თუ გავიკეთე უკვე რაღაც აი ძალიან მეშინია. ნაოჭებიც გამიჩნდა ყველაფერი, მაგრამ აუ რავი. და მაინც როგორია შენთვის საოცნებო სიბერე? აუ საოცნებო სიბერე არის ის რომ აუ არ ვიცი, არ მეფიქრე. ახლა ნუ გეტყოდნენ ალბათ რა, შვილები კარგად და შვილები და რაღაცები. ეს რა თქმა უნდა
არ ვიცი, ჩემი საოცნებო სიბერე იქნებოდა ის, რომ კიდე ჩემი პროფესიაში ვიყო რა. საოცნებო როლი გაქვს? საოცნებო როლი არ მაქვს. ანტიგონე იყო ჩემი საოცნებო როლი, რომელიც არ მეღირს არასდროს და ასაკიდანაც გამოვედი. მაგრამ იქნებ შევძლო ასაკოვანი ანტიგონესთან. მე გეტყვი თეატრალურში რომ ვსწავლობ, რიჩარდის თამაში მინდოდა. არასოდეს არ მომებია მეთამაშა, ვთქვათ, ჯულიეტა, ან ოფელია. ხო იცი, არასოდეს. კი, საოცნებო და ფანტასტიკური პერსონაჟები არის. არასოდეს, არა, ჯერსეთი რომელი ჯულიო. ჯერსეთი ახლა ისეთი დრო დადგა, რომ ყველაფერი შეგიძლია, ყველაფრის თამაში შეგიძლია იყოს. უფრო საინტერესოც იქნებოდა, ვთქვა. ზოგადად როგორ უნდა ითამაშოს მსახიობმა როლი, რომელიც აბსოლუტურად განსხვავდება მისი ფასეულობებისგან, პერსონაჟი, როგორ უნდა შეგიძლია. ძალიან საინტერესოა. ეგ არის ყველაზე საინტერესო რა. თანდიდი, იმიტომ რომ რაღაცები დაჯერება ხო გიჭევს, გიწევს არა, ანუ აი გულახთილი რო იყო, ტექნიკაც კი უნდა გქონდეს, მაგრამ ნუ აი გულახთილი რო იყო, რაღაცები კი უნდა დაიჯერო. და სხვათა შორის იყო ესეთი სპექტაკლი, თამაშობდით მუსიკისა და დრამის თეატრში, თამაშობდით მე და მარიკიტია, სარა კეინის პიესა იყო, ფსიქოზი 4:48. და ვთამაშობდით ეს პიესა პირადად სარამ დაწერა და ძალიან მალევე მოიკლა თავი. და მასზე არის ეს მისი ერთ-ერთი ბოლო პიესა, თუ არ ვწდები და მასზე არის რა და ყვება ამ პიესაში ყვება, როგორ გააკეთებს ამ ყველაფერს რა, ანუ როგორ ჭეჭიდავება ამ თავის თავს, როდესაც ყავს მართლა თავისი მეორე მე და როგორ ხედავს, როგორ ეკონტაქტება, როგორ ებრძვის მას და მოყვა რა ამ პიესაში, როგორ წავა საერთოდ რა. და 4-ით მე მახსოვს, რომ ძალიან დატანჯული ვიყავ, იმიტომ რომ ძალიან ვიღლებოდი და ანუ საოცნებო სიბერეში ისე გინდა რომ ძალიან მოთხოვნადი იყო, ბევრ როლს თამაშობდა. საოცნებო სიბერეში მინდა ვიყო, მასობაში შეერთდა სპექტაკლებში. შემომთავაზე თიმადე. საოცნებო სიბერეშიც მინდა რომ ვიყო რეალიზებული აქტიური კარგი ხალი. აჰა. კეთილი. და არ მქონდეს სადღაც გაფრენილი. იმპექსი საფთიაქო ქსელი საჩუქრად გადმოქცემს ორგანული და ნატურალური კოსმეტიკური იტალიური პრემიუმ ბრენდის ფიტორელაქსის სახის მოვლის დეტოქს პროდუქციას, რომელიც ექსკლუზიურად წარმოდგენილია იმპექსის საფთიაქო ქსელში. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარს იმპექსის ხოთაში. ალბათ მანაც იცის, დიდი სიხარულით გადმოგცა ხოთაში. ძალიან დიდი მადლობა, რუსკა, ვიცი რამდენს ნიშნავს ეს დრო, რომელიც გამონახე ჩვენს საპატარა ბავშვების პირობებში და დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ინტერვიუს. წარმატებას გისურვებთ.